ამ საქმეში თუ გინდა რომ წარმატებული იყო, უნდა იყო მოკლედ პაწუ. პაწუ არის ჩვენი ერთ-ერთი მოსწავლე, რომელსაც ალბათ 100,000-ზე მეტი აქვს უკვე ნაშოვნი ამ საქმით. ის ჩვენი ტოპ სტუდენტი არის ერთ-ერთი წარმატებული მოსწავლე, რომელიც დიდი ხანი არის ჩვენი მოსწავლე არის უკვე და უკვე ჩვენს live trading-ს უძღვება, ასე ვთქვათ. პაწუ რატო უნდა იყო? პაწუმ როდესაც ტრეიდინგი დაიწყო, თავიდანვე შევამჩნიეთ მე და სანჯიმ, რომ ამ საქმეში წარმატებას მიაღწევდა. არა იმიტომ, რომ რაღაც სასწაულს ვასწავლიდით, არამედ იმიტომ, რომ მას ისეთი დისციპლინა, ისეთი მონდომება და ისეთი შრომის მოყარეობა გააჩნდა, რაც არავის მსგავს იმ დროს. ან იცით როგორ, თავიდან ცუდი გამოცდილებაც ჰქონდა. ცუდი გამოცდილება იმიტომ ჰქონდა, რომ აქამდე რაღაც ისრულებს სწავლობდა, ვიღაცა რაღაცა უაზრობებს ჰქონდა, უაზრო ჩვევები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ადამიანს რა პრობლემებიც არ უნდა გაგაშლდეს, თუ მისკენ რაღაცა მიზნისკენ მიისწრაფი, მისი გამოსწორების გარეშე არაფერი არ გამოოდა, მას ეს უნდოდა და ეს შეიძლება მარტივად ისმოდეს, მაგრამ ეს ძალიან ბევრს არ უნდა. რაღაც პრობლემები რაც აქვს, უდგებიან ამ ყველაფერს ეგოისტურად და თავისებურად აკეთებენ ყველაფერს.